იცით წუხელს ბევრ საშინელებათა ფილმს უყურე და მერე მთელი ღამე კოშმარები მეშიზმრებოდა. საშინელებათა ფილმები? ბოგდან ტყუილად დასცინი ნიკოლს. მაგრამ რატომ? იცი რატომ? ერთხელ ღამით საშინელ ისტორიებს ვკითხულობდი და მერე კი დილამდე ვეღარ დავიძინე. კითხულობდი? კითხვა შეგიძლია? მე მეგონა რომ მხოლოდ კომპიუტერზე შეგეძლო თამაშების თამაში. რეალურად გოგოებოდ ძალიან გიჭირთ ამ სამყაროში ბევრი რამის გაგება. კარგი, იმიტომ რომ როგორ თქვა, ჩვენზე ცოტა დებილები ხართ. რა? გოგოებო დაწერეთ კომენტარებში ვინ არის უფრო ჭკვიანი. გამომწერებო დაწერეთ ვინ უფრო ჭკვიანია, გოგოები თუ ბიჭები. დაჩერდი ბავშვებო, არ გონიათ რომ ბუჩქებიდან რაღაც უცნაური ხმები ისმის? არაფერი გამიგია, იქნებ მოგეჩვენა. მართალია. დიახ, შენ უყურე საშინელებებს და ახლა ყველაფრის გეშინია. მე რაღაც აუცილებლად გავიგონე. კარგი, ბოგდან, მოდი შევამოწმოთ. და მე თუ რამე დამემართება არ გადარდებს, ხო? მოდი წავიდეთ აქედან. მე თანახმა ვარ. თან ნიკოლსაც ეშინია. როგორც ჩანს, მხოლოდ ნიკოლს არ ეშინია. არა, ბიჭებო, ვიღაც ნამდვილად არის. გავიქეცით. ვინ არის? არ ვიცი, იქნებ რაღაც ვესროლოთ? იქნებ ბანანის კანი ვესროლოთ? ეს მინახავს ფილმებში. ის ასრიალდება და დაეცემა. მოიცადე. რა? საიდან მოიტანე? საუზმის შემდეგ მომსჭა. გადავწყვიტე რომ ეს შეიძლება სასარგებლო ყოფილიყო. ფუ, რა საშინელება. მიდი რა, გთხოვ, დააბიჯე. დიახ, ეს საუკეთესო გეგმაა. თქვი, შენი გეგმა თუ ასეთი ჭკვიანი ხარ. მოდით უბრალოდ გავიქცეთ. გავიქცეთ. ძლივს გავიქეცით. რა უნდა ჩვენგა? არ ვიცი, მაგრამ შეგიძლია გკითხო მას. რა? ეს ყველაფერი მე საერთოდ არ მომწონს. იქნებ მას მოეწონე? ჰაჰა, ნიკოლ ძალიან სასაცილოა. ეს ყველაფერი უცნაურია, შეხედეთ როგორ გვიყურებს. მე კი ვითხოვდი რომ გვაშტერდება. უცნაურია. იქნებ საშინელებებზე საუბრის გამო რაღაცეები გეჩვენება? შეიძლება უბრალოდ დამთხვევაა, მაგრამ ჩვენ უკვე დავადგინეთ ადამიანი როგორც ბოროტმოქმედი. მოდი შევხედოთ მას, ისე როგორც ჩვენ გვიყურებს სამწამში. რატომ? თუ ის უბრალოდ გამნურელია და სხვა არავინ, მაშინ მას ჩერს ხვება და თავს გაატრიალებს. რატომ ფიქრობ ასე? რამე დეტექტივს ხომ არ უყურე? მე უბრალოდ მრავალმხრივი ადამიანი ვარ და მგონი ყველა მხრიდან ერთნაირი ხარ. რას გულისხმობ? გვალი, ყველა მხრიდან. ახლა დაგარტყამ. კარგი, ვსადოთ. ნახოთ რა მოხდება. 1, 2, 3. ამან არ იმუშავა. არა, ეს ნამდვილად არ არის კარგი. მეც კი უხეყულად ვიგზენი თავი, მაგრამ მაინც არ გაიხედა. ბავშვებო, ის ნამდვილად ბოროტი მეცნიერია, გეფიცებით. მე, თქვენ, გეუბნები. რატომ ბოროტი მეცნიერი? საიდან მოიტანე? ჟენია, დაფიქრდი ლოგიკურად და შეხედე, როგორ არის ჩასმული. ხშირად ხედავ პარკში ასეთ უცნაურ ტანსაცმელში გამოწყობილ ადამიანებს. ის ჰელოუინის წვეულებაზე მიდის? იფიქრე შენი თავით. მართალია? ხო, მაშინ მართლა უცნაურია. ბიჭებო, გეუბნებით, ჩვენ აქედან უნდა გავიქცეთ. და რაც შეიძლება სწრაფად. ახლა რა ხდება? ის მოყვება ჩვენ? არ შემოbrunდეთ. და იფიქროს რომ ჩვენ ვერ ვამჩნევთ რომ მოყვება. ის აუცილებლად მოყვება. მე ვხედავ. შენ რა იცი? მე კარგი პერიფერიული ხედვა მაქვს. შენ წეგან შეტრიალდი. ზურგით ხედავ. ხომ არსებობს ასეთი რამე? არა. ისე ეს ჩემი გზნობაა. რას ვაპირებ? ჩვენ უნდა მოვშორდეთ მას. ახლა ჩვენ სწრაფად ვახწევთ თავს საქაურობას და ვიმალებით. ჩვენ უნდა მოვშორდეთ მას. ჩვენ გვჭირდება დროის მოგება. როგორც ჩვენს მოახერხეთ. ვინ არის ეს მეცნიერი და რა სურს მას ჩვენგან? არ გინდა რომ თავად მიხვიდე და შენ კითხო? ფიქრობ მას აშკარად დასრულდა ჩვენი ინსტაგრამის კითხვა. რა უნდა გავაკეთოთ? სამუდამოდ აგსტომა არ შეგვიძლია. სახლში უნდა გავიქცეთ. დიახ, შენეჭკა, შენ აშკარად არ უყურებ დეტექტივებს. სახლში არავითარ შემთხვევაში არ უნდა გავიქცეთ. რატომ? იმიტომ რომ ზედმეტად პროგნოზირებადი იქნება და იქ დაგველოდება. რა მოხდება თუ მან არ იცის სად ცხოვრობთ და იქ არ გველოდება? უფრო უარესი. იქ ჩვენი ფეხით მივიყვანთ. დედაც საფრთხეში იქნება. ჩვენ ეს არ უნდა გავაკეთოთ. რა მოხდება თუ გავიყოფით? მართალია. კარგი იდეა, ის ნამდვილად ვერ ადენებს თვალყურს სამს ერთდროულად. მაგრამ არის ერთი რამ. რას უზამს ის მას, ვისაც გაეკიდება? გიფიქრიათ ამაზე? მე შემიძლია მისი ყურადღების გადატანა. თქვენ კი გაიქეთ. შენ რას იზამ ამ დროს? ჩემი დროა რომ გმირი გავხდე. არავითარ შემთხვევაში. არა, ბოგდან, ეს გმირობა როგორმე დედას უნდა აუხსნა მერე. ეს არ არის ვარიანტი. და რას მირჩევთ? რა მოხდება თუ დავჯდებით და დაველოდებით მის წასვლას? ის აქ ვერ გვიპოვის. კარგი, ის სამუდამოდ აქ ვერ იქნება.
როგორც ჩანს ის აქ არ არის. როგორ ფიქრობთ, უსაფრთხოა გასვლა? ამას ასე გადაჭრით ჩვენ ვერ ვიტყვით, ნიკოლ. ჩვენ რომ ვიცოდეთ რომ ის უსაფრთხოა, ახლა საშინელი მეცნიერისგან ბუჩქებში არ დავიმალებოდით. მაინტერესებს ნეტა მას რა უნდა ჩვენგან? ასე რომ ყველაფერი ან არაფერი. მე ვიქნები პირველი. მოიცადე ბოგდან, შენ ჩემი ახლო მეგობარი იყავი. რა? ვიყავი? მე კარგად ვარ, შენ უკვე მემშვიდობები? აბა რა ხდება? რა ხდება და ის იქ გველოდება? კარგი, გამომყევით. უჩემოთ, თქვენ არაფერი არ შეგიძლიათ. რამე დაგეგმე? ახლა ამას გადავაგდებ და სანამ ის ხმაურით არის გაფანტული, რაც შეიძლება სწრაფად საპირისპირო მიმართულებით მივდივართ. მეჩვენება თუ მინახავს მსგავსი ხრიკი ძაღლებთან და იქნება მან იმუშაოს კიდეც. აქედან წასვლის სხვა შანსი არ გვაქვს. გავდივართ, როცა მომვა 1, 2, 3, გავიქცეთ. ეს ხომ მხოლოდ ძაღლებთან მუშაობს ხოლმე. ეს უბრალოდ ძალიან მარტივი და აშკარაა. მეცნიერები ასე არ ფიქრობენ. ო, მართალია, მეცნიერების ტვინები უფრო რთული დავალებისთვის არის შექმნილი ვიდრე ესა. არა? თავარია რომ გამოძვერით. ის ჩვენ გველოდებოდა. მას ჩვენგან რაღაცა უნდა. ეს აშკარაა, როგორც ჩანს ის არ დაგტოვებს უბრალოდ მარტო. ჩვენ გვჭირდება გეგმა მისი მოშორებისთვის. საშიში მეცნიერი არ უნდა შევიყვანოთ სახლში. მაშინ ჩვენ ვიბრძოლებთ. იცით, იქნებ ეს ყველაფერი უბრალოდ დამთხევაა? როცა შენ სამჯერ არ ჩარესხე ტუალეტი, ეს დამთხევა იყო და როცა უცნაური ადამიანი გდევნის მთელ ქალაქში, ეს უკვე რეალობაა. ეს დამთხევა არა. ხო, ჩვენ ასე ძალიან არ ბრწყინავთ ხოლმე გონებით. სხვა მხრივ ახლა ვხედავთ, მაგრამ არავინ არ გვითვალთვალებს. ჩვენთან ჯერჯერობით არავინ არ მოდის. არ ვიჩქარებდი ასეთ დასვნებს. ყოველთვის გრძნობთ, როცა ვიღას მიყურებს. შენ ახლა გიყურებთ ჩვენ? იქნებ ამის გამო? არა, მე ვგზნობ ჩარევას გარესამყაროდან. ამიტომ მე გთავაზობ ცოტა დამშვიდდეთ და წავიდეთ და წყალი ვიყიდოთ. დიახ, ამ სტრესის გამო პირი უკვე საშინლად გამიშრა. თითქოს ენა მთლიანად გამშრალია. სუმშრალია. იქნებ ამის შემდეგ უფრო ნაკლები სისულელე ილაპარაკო. მოდით ახლა დავიშენოთ და სკამზე დავჯდეთ. კარგი. როგორ ფიქრობთ, მას რაიმე კონკრეტული სჭირდება ჩვენგან? აბა რატომ უნდა მოყვებოდეს? წავიკითხე რომ ზოგიერთმა ადამიანმა შეიძლება ვინმეს მიზანმიმართულად გაეკიდოს, რადგან სიამოვნებს სხვა ადამიანების დისკომფორტის შექმნა. ავიკითხე რომ ზოგიერთ ადამიანს აქვს დევნის მანია. ასე რომ შენ გონია რომ არავინ გვითვალთვალებს და ეს უბრალოდ გვეჩვენება, ხო? ასეა? არ ვიცი. მიუხედავად იმისა, რომ მე მინდა ვიფიქრო რომ არავინ გვიყურებს, ეს უბრალოდ გვეჩვენება. როგორ ფიქრობთ, რატომ გჭირდებით მას? ეს არის ალბათ ცნობილი რეჟისორი, რომელსაც სურს დაგვპატიოს ფილმებში სამსახიობო თამაში და გადაწყვიტა ბუნებრივ გარემოში შეგვხედროდა. ასე ვფიქრობ, მე შეიძლება გავხდე ნამდვილი მსახიობი. დიახ, რა თქმა უნდა. ასე ვფიქრობ, ყველა ცნობილი რეჟისორი თეთრ ხალათში და გიჟური მზერით დასდევს თინეიჯერებს. ან იქნება ეს ჩვენი გამომწერია, რომელმაც გვიცნო და ძალიანერიდება ჩვენთან მოსვლა? მოსვლაერიდება და დაგვჯდებს ყველგან და ეს არერიდება, ხო? ეს ძალიან უცნაური გამომწერი გამოდის. კარგი, გამარჯობა. გავიქცეთ. გავიქცეთ. დამტოვეთ, თავს უშველეთ. არა, ჩვენ არ დაგტოვებთ. გეუბნებით, გაიქცეთ. გაიქცეთ. არა! რა უნდა ვქნათ? რას უზამს ის ჟენიას? იქემ დედას უთხრათ, ის მოგკლავს თუ ამას გაიგებს. უცომი რომ ერი რეკავს. არ ვიცი და არც მინდა ვიცოდე რის გაკეთება შეუძლია მასთან. ჩვენ უნდა გადავარჩინოთ ის ფიფასთვის და დოტასთვის. არა, დედას ნამდვილად არ ვეუბნებით. ამას ჩვენ თვითონ მოვაგვარებთ. უპასუხე ზარს და ჩართე ის სპიკერზე. ალო? ვიღაც ვისი სახელიც არ უნდა იცოდე, გელაპარაკება. მივიღე ინფორმაცია რომ თქვენ ბლოგერებს გაქვთ ბედნიერების გენი, რომელიც ნებისმიერ ადამიანს პოზიტივს აძლევს. მე მჭირდება ის ახლავე. ბავშვებო, რასაც გთხოვთ, გააკეთეთ, გთხოვთ, გამომიყვანეთ აქედან. გაიგონეთ? თუ 40 წუთში არ მომიტანთ ბედნიერების გენს, შეგიძლიათ სამუდამოდ დაემშვიდობოთ მას. რას გააკეთებ? მოკლავ მას? არა, მე მეცნიერი ვარ და არა ყაჩაღი. მე მას მხოლოდ სპეციალურ წამალს მივცემ, რომელიც ჩვენს მეგობარს მთელი ცხოვრება გააუბედურებს. ის ვეღარასდროს შეძლებს გაიღიმოს და ბედნიერი იყოს. კარგი, დაგიკავშირდებით და შეხვედრის ადგილს გაცნობებ. გაიგე, ჩვენი საწყალი ჟენეჭკა.
ყველაფერი კარგად იქნება, ჩვენ მას იქიდან გამოვიყვანთ. აბა როგორ მოვიქცეთ? გაიგე რაზე ლაპარაკობდა? ბედნიერების გენი. რა არის ეს? სად მივიღოთ? და რატომ გადაწყვიტო რომ მაინც და მაინც ჩვენ გვაქვს? იქნებ სხვა არხიდან სხვა კონკურენტებმა გადაწყვიტეს ჩვენზე ასე თავდასხმა? მაგრამ რატომ სჭირდებათ მათ ეს? რატომ? იმისთვის რომ არ გავამახვილოთ ყურადღება ვიდეოს გადაღებაზე. ან კიდევ უარესი, ექსპერიმენტები რომ ჩაგვიტანონ და არასდროს რომ არ გავისინოთ ჩვენ. ჩვენ აუცილებლად უნდა დავამარცხოთ ეს ბოროტ მოქმედი. ვინც ჩვენს მეგობარს ავნებს, ძალიან უიღბლო იქნება ამ ცხოვრებაში. სასტიკი ნიკოლი ჩაერთო. გამარჯვება აუცილებლად ჩვენი იქნება. მაშასე, კიდევ ერთხელ განვიხილოთ გეგმა. ვიღებთ ამ ყუთს, რომელშიც ლეგენდის მიხედვით ბედნიერების გენი იდევს. ძალიან თავდაჯერებულად მივდივართ შეხვედრის ადგილზე. ჩვენ ვწმუნდებით რომ ჟენია კარგად არის. შემდეგ ყუთს გავცვლით, ჟენიას ავიყვანთ, ბოროტ მეცნიერს. დავაბამთ და შემდეგ სრული იმპროვიზაცია მოქმედდება. თავარია რომ გაცვლამ უპრობლემოდ ჩაიაროს. სწორად გილას ვართ? რა თქმა უნდა, ყველაზე მოსაწყენი ადგილი როგორც სკოლის ბუფეტი ორშაბათობით. ნიკო, ხომ არ ფიქრობ რომ მან რამე იეჭვა? მას შეეძლო გამოიცნო ჩვენი გეგმა? გამორიცხულია კოლეგა, ჩვენ ძალიან შრომად ვიყავით, როდესაც განვიხილეთ ჩვენი გეგმა და ეს საკური გეგმა ძალიან რთული გამოსაცნობია, ასე რომ ჩვენ ველოდებით. აბა, გააქვთ რაც უნდა მოგეტანათ? დიახ. მაშინ მომეცით აქ. პირველ რიგში გვინდა ჩვენი მეგობრის დაბრუნება. აქ მე ვამბობ პირობებს. რა იყოთ, სარიელი ყუთი მომიტანეთ? არა, რას აკეთებ ნიკო? ახლა ჩვენი მთელი გეგმა ჩაიშლება. დამიჯერე. ყუთი სარიელია? რა, ჩემს მოტყუებას აპირებდით? ასე თქვენ საქმე ცუდად გექნებათ. ყუთი ცარიელია, მაგრამ ამ ბედნიერებისკენ ასეთ ყუთში ნამდვილად ვერ ჩადი. როგორ აპირებ მის მოცემას? გამოვუში ჟენია და მე წამიყვანე. ბლოგერის ბედნიერების გენი ჩემთანაა. ვიცოდი რომ დავემორჩილებოდი, პატარა უსარგებლო ბავშვებო. წაიყვანეთ თქვენი სუნიანი ბიჭი. გამარჯვება უკვე ჩემს ხელშია. რატომ არ სუნიანი? მთელი ჩემი სახლის ოთახი ბორშის სუნით ყარს. ჯერ ერთი არ ყარს, სუნი ასდის და მეორეს ბებია ჩემი წიწიბურაზე დაგვსვამდა ასეთი სიტყვებისთვის. ერთხელ მეც პატარა ვიყავი და ვიცოდი როგორ გამხარებოდა ისე, როგორც ყველა სხვა ბავშვს. დავრბოდი, როცა ბებიასთან ვიყავი. ცირე დაზუსტება, ეს შენი ბებია იყო თუ ვინმე სხვა? ვინმე სხვაში გულისხმო? ბაბაიაგა მაგალითად. არ შემაწყვეტინო, ჩემი ბებია იყო. კარგი, ყველაფერი მქონდა, მაგრამ ერთ დღეს შემხვდა სასტიკი ჯადოქარი. ეს ნამდვილი ჯადოქარი იყო? თუ უბრალოდ საზიზღარი ქალი? ხელი არ შემიშალო. უბრალოდ ჩემი მათემატიკის მასწავლებელი ნამდვილი ჯადოქარია. კარგი, საერთოდ აღარ მოგიყვებით. მე ჩუმად ვარ, მან მომაჯადოვა. ამის შემდეგ დავიფიცე რომ მეცნიერი გავხდებოდი და ბედნიერებისკენ ვიპოვიდი. მე მას თქვენნაირი საწყალი ადამიანებისგან ვიღებ. და მე მას დღესაც ავიღებ. რატომ ზუსტად ჩვენ? თქვენ, ბლოგერები, ყველაზე ბედნიერი ხალხი, მილიონობით ადამიანი გყავთ, ვისაც უყვარხართ. საკმარისია ლაპარაკი. მოდი გავცვალოთ. მიდი ბოგდან. მიდი. არა, ის არ ადგება. ის არ წავა. მოდია, მიდი. პატარა ოხუნჯები ხართ, ასე ვერ დამიძვრებით, თელი ცხოვრება დაიტანჯებით და ვეღარასდროს გაიღიმებ. აი ნახავთ რა მოგივათ. რატომ ხარ ასე გატაცებული ტანჯვით? ზოგადად წუხარ მასზე. ასეთი ბოროტი ბიჭი დადის აქ. ჩვენი ბედნიერების საიდუმლო მეგობრობაში, სიყვარულში და იმის კეთებაშია, რაც გვიყვარს და არა რაღაც გამოგონილ ბედნიერების გენში. ეს არის ის, რაც შენ მოიფიქრე, რა თქმა უნდა. მეგობრებისა და შინაგანი სტაბილურობის გარეშე ნამდვილად ვერ დაინახავ ბედნიერებას. მე მეგონა რომ თუ ამ გენს გადმოვცემდით, მაშინ მე შემეძლებოდა რომ ის ჩემთვის გამომეყენებინა. დავაკეთებდი წამალს, რომელიც გამაბედნიერებდა და სულ ბედნიერი ვიქნებოდი. სულელი ხარ. ამიტომ კიდე სხვა ადამიანების გაუბედურება. შენს ბედნიერებას სხვის მწუხარებაზე ვერ ააშენებ. ბავშვებო, რა უყოთ მას? მე გთავაზობ იგი დედაჩემს ერთი დღით მივცეთ ხელახალი განათლებისთვის. დიახ. დაისწავლოს იატაკის რეცხვა, ანსასმის რეცხვა, ტუალეტის დასუფთავება განსაკუთრებულ სიამოვნებას მოგანიჭებს. იმდენ ბედნიერებას მიიღებ, რამდენიც ვერ წარმოგიდგენია. ალო, დედა.